იქიდან გამომდინარე, რომ დეზინფორმაცია და ტყუილების სამყაროში ცხოვრება არავისთვის უცხო არ არის და ზოგადად როგორც საქართველოში, ისე გლობალური გამოწვევა. რამდენიმე წლის წინ ამერიკის საელჩომ გამოთქვა ინიციატივა, რომ ამ თემაზე შექმნილიყო ანიმაციური სერიალი იმისთვის, რომ ახალგაზრდებისთვის უფრო მათთვის საინტერესო გასაგებენაზე და ფორმით და ანიმაციის ჯადოსნური ძალით და თხრობის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებით მიგვეწოდებინა ინფორმაცია. Ratom unda gavarchiot qvili martlisgan, ratom aris mishnalovani rom khondes kritikuli azroneba da ratom unda gvesmodes is tu rogor samqaroshi utskhovrobt dges is rom titeuli chvengani ara marto akhali ambebis tu informatsiis momkhmarebeli aramet gamavrtselebelits da rom garkvauzilat pasukhismgebloba gvekisreba amaze. Ძალიან საინტერესოა და ჩვენთვის ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი იყო, რომ ასეთი ფორმით მოგვეცა საშუალება, რომ ამაზე გვესაუბრა და სწორედ ასე დაიწყო სხვა ლეველის ოდისეის ისტორია. ამერიკის საელჩოსთან თანამშრომლობით ჩვენ შევკრიბეთ გუნდი, რომლის ერთ-ერთი სულისჩამდგმელი და წევრი და ლიდერი ხა ჩვენთან ერთად არის. Და არაჩვეულებრივ პროფესიონალებთან, ილუსტრატორებთან, კომპანიებთან თანამშრომლობით დავიწყეთ მუშაობა ამ სერიალზე, რომელიც 4 სეზონი, 40 სერია იქნება და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მას ასე ვთქვათ, ყავს ისეთი პარტნიორები, როგორიც არის ამერიკის საელჩო, ასევე ევროკავშირი, რომელიც არის ერთ-ერთი სერიის მხარდამჭერი და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ჩვენს ორგანიზაციას მიეცა საშუალება, რომ ემუშავა ამ სერიალზე. ლაშა, თქვენ როგორც რეჟისორს თუ გქონდათ მანამდე ანიმაციაზე მუშაობის გამოცდილება და ეს რა გამოცდილება იყო თქვენთვის ეს გამოცდილება? ანიმაციაზე აქამდე არ მქონდა ნამუშევარი. ეს მე მგონი მთელი ჯგუფისთვის საინტერესო პროექტი არის, რადგან საქართველოში მსგავს პრეცედენტი არ ყოფილა აქამდე. ანუ ეს არის რაღაც პირველი სრულმასშტაბიანი 2D ანიმაციური სერიალი, რომლის ანალოგიც ამ სტილის მხრივ და ესეთი ხანგრძლივობის და ამდენი სეზონი ჯერჯერობით არ ყოფილა. სხვადასხვა დეპარტამენტი არის ჩართული მთელი პროდაქშენის პროცესში და ყველასთვის რაღაც ახალი ჩელენჯი არის, ესე უხეშად რო ვთქვა, გამოწვევა არის. ყველანი თან გზადაგზავს წვალობთ, თან ჩვენ აქამდე არსებულ გამოცდილებას ვიყენებთ და მე მგონი კარგად გამოდის ჯერჯერობით, მაგრამ 27-ში ეგ უფრო კარგად გამოჩნდება, როცა დაიდება მთელი სეზონი. დაახლოებით რა ასაკის მაყურებელზე არის გათვლილი ეს სერიალი? ეს სერიალი გათვლილია ახალგაზრდებზე, იმიტომ რომ ანიმაცია არის ახალგაზრდების საყვარელი პროდუქტი, თუმცა მე უკვე აღარ ვითვლები ახალგაზრდებში, მაგრამ ძალიან მიყვარს ანიმაცია და დარწმუნებული ვარ მაყურებლებიდან ბევრი ამაში დაგვეთანხმება. ამიტომ ჩვენ გვინდა რომ ეს იყოს ახალგაზრდებისთვის და მათი ოჯახის წევრებისთვის. ანუ ეს ჩვენ წარმოგვიდგენია როგორც ისეთი სერიალი, რომელსაც მთელი ოჯახი ერთად უყურებს, თუმცა რა თქმა უნდა Gen Z, როგორც ასე ვთქვათ, ვუწოდებთ ხოლმე მე ამასაკის ადამიანებს, არის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი სამიზნე აუდიტორია და ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ მათგან ესეთ საინტერესო შეფასებებს მივიღებთ. იმედია რომ გვინდოდა რომ ჩაკეტილი ყოფილიყო მხოლოდ ერთ აუდიტორიაზე, მიუხედავად იმისა რომ მთავარი აუდიტორია მაინც რა 13-დან 18 წლამდე ბავშვები არიან, ბევრი რაღაც დევს სერიალში რაც უფროსებსაც დააინტერესებს, როგორც შობლებს, ისე უბრალოდ ცალკე მაყურებელს და გვინდოდა რომ აი რაღაცნაირად ყველა მთელი აუდიტორია მოგვეცვა რა, ყველასთვის ყოფილიყო ის თავისი წილი საინტერესო თემა, რომელიც, ну, ასე თუ ისე აინტერესებს. იმიტომ რომ ხო, სერიალის მთავარი გმირი გავაგრძელებ ამ თემას არის 17 წლის ბიჭი, ერთი ჩვეულებრივი თბილისელი ბიჭი, რომლის ცხოვრებაშიც ერთ მშვენიერ დღეს რაღაც უცნაური ამბები ხდება. და ის იწყებს ერთი მხრივ ტყუილების მულტივერსში მოგზაურობას და ამის პარალელურად ეძებს მამას, რომელიც აქამდე არ უნახავს. და ყავს მას ბაბუა, დედა, მეგობარი, ანუ ჩვეულებრივი ცხოვრებით ცხოვრობს და შესაბამისად, ანუ სერიალში მაყურებელი ნახავს ხარმიდა რომ სპოილერი გამომივიდეს, მაგრამ ნახავს ისტორიას არა მარტო დავითაზე, როგორც ვთქვია ჩვენს თავარ გმირს, არამედ მის გარემოცვაზე, მის ოჯახის წევრებზე, მის მეგობრებზე და ასე რომ ბევრი სხვადასხვა ასაკის მაყურებლისთვის შეიძლება იყოს ეს სერიალი. ხანგრძლივობა რამდენია თითო სერიის? 11 წუთი საშუალოდ, მაგრამ ლავირებს რა, აკეთებით საშუალოდ 11 წუთი, ზოგი 10 წუთი, ზოგი 13 წუთი, მაგრამ ჩაკეტილი ვარ 11 წუთში. აი ჩვენ ყოველს გვსმენია რომ ანიმაციაზე მუშაობა აი განსაკუთრებით სპეციფიკური და შრომატევადი არის. რა გამოცდილება მიიღეთ ამ თვალსაზრისით? ძალიან რთულია. ძალიან. აი პირდაპირ შემიძლია ვთქვა რომ ძალიან, იმიტომ რომ საქართველოში ჯერჯერობით მწირი რესურსი გვაქვს, როგორც კადრობრივად, ისე დროის მხრივ მაგალითად და შესაბამისად ორჯერ და ხანდახან სამჯერ მეტი საქმის გაკეთება გვიწევს, როგორც მოგვიწევდა მაგალითად დასავლეთში, ევროპაში ან ამერიკაში რა, მაგრამ ისე გვიყვარს ყველას და ისე უყვარს ყველა დეპარტამენტს, ვინც ჩართული არის, რომ
ეგრაღაცნაირი მეორე ხარისხოვანი ხდება ხოლმე კეთების პროცესში. Თან მიმდინარეობს გადაღების პროცესი, როგორ ხდება ეს? რაღაც გარკვეული რაოდენობა სერიების გადაღებული არის და ნაწილი გრძელდება? რადგანაც ანიმაცია არის, არ ვიღებთ ჩვენ ყველაფერს ვხატავთ აბსოლუტურად და თითოეული კადრი, ხო, თითოეული კადრი არის დახატული, რასაც ხედავ შესაბამისად 11 წუთის განმავლობაში ენ რაოდენობის ნახატი არის საჭირო იმისთვის, რომ შეიკრას ეს სრული სერია. ჯერ იწერება სცენარი, ჯერ წერ სცენარს, შემდეგ ხატრულ ჯგუფს ვაცნობ ამ სცენარს, განვიხილავთ პერსონაჟებს, სამყაროებს, ვაკეთებთ ესე ქვია კონცეპტ არტი ქვია, რომელიც მოიაზრებს რა შედის ამ სამყაროში, როგორ გამოიყურება ფერები, არ დაირექშენი ასე შემდეგ ასე შემდეგ. შემდეგ იწყება ანიმატიკი, რომელიც არის შავი ანიმაცია. შავი ანიმაცია არის, შავ ანიმაციაში ხეში მონტაჟი შეგვიძლია დავარქვათ, სადაც ხედავთ უკვე როგორ გამოიყურება სერია, ჯერ კონტურულად. შემდეგ უკვე ამას ესხმევა ფერი და მერე გადადის უკვე ხმის ნაწილში. აი ხმის ნაწილს რაც შეეხება, თუნდაც ენობრივი თვალსაზრისით გახმოვანების დროს, აი აქ რა სირთულეებს აწყდებით? იმიტომ რომ ეს უნდა იყოს ბავშვებისთვისაც და არა მარტო ბავშვებისთვის. აი ამ ხრივ ალბათ სირთულეებზე მეტად მე ვიტყოდი, რომ ძალიან საინტერესო იყო ხმის ნაწილზე მუშაობა, იმიტომ რომ ნახავს მაყურებელი, რომ ჩვენ ყავს არაჩვეულებრივი მსახიობები, რომლებიც ახმოვანებენ სხვადასხვა პერსონაჟს, ძალიან ბევრი სახელი და გვარი მათთვის ნაცნობი იქნება. და ასევე მუსიკის კეთების პროცესი ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ქართველი არტისტების მუსიკას მოისმენენ როგორც შესავალში, ისე სერიალის განმავლობაში, ასევე სპეციალურად სერიალისთვის შექმნილი სიმღერებიც იქნება. მოდი არ დავა კონკრეტებ რომელი ჯგუფის, არა მაგ ამაზე ნებართვა. 27-ში მოგზანდით კინოთეატრებში და ნახეთ, ან შემდეგ უკვე კავიაპლიუსის უფასო სექციაში და ნახავთ, რომ ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ქართველი არტისტი, როგორც მსახიობი, ისე მუსიკოსი მონაწილეობს ამ სერიალის შექმნაში.